მე ვარ ალექსანდრე ზაზარაშვილი. ეხლა მოვდივარ ამერიკიდან, მაგრამ დაბადებული ვარ და გაზრდილი საქართველოში. ბოლო 7 წელია უკვე ამერიკაში ვცხოვრობ. ვიტყოდი, რომ თავიდან ბოლომდე შემქმნა როგორც არტისტი, იმიტომ რომ მიფიქრია ხშირად ამაზე, რომ ამერიკაში რომ არ ყოფილიყავი და ეს გააზრებული ცხოვრება იქ არ გამევლო, ალბათ სრულიად სხვა ადამიანი და არტისტი ვიქნებოდი და ვფიქრობ, რომ ამერიკამ ჩამომაყალიბა. იმის გარდა, რომ ძალიან დიდი პატივი არის ასეთი ნომინაციის მიღება, რაღაც პერსონალური კავშირი მაქვს ასევე მალტასთან, იმიტომ რომ ჩემი ერთ-ერთი პირველი კონკურსი, სადაც გავიმარჯვე, იყო ოქროს მუზა და ამ კონკურსის, როგორც ამ კონკურსის გამარჯვებული, უნდა წამოსულიყავი მალტაში, მერე მალტაში გავიმარჯვე და მერე ესპანეთში და ასე რომ ვთქვათ, ამდენი წლის მერე, ალბათ 8-9 წლის შემდეგ დავბრუნდი ამ ქვეყანაში ასეთ ამბავზე და ვიღებ ნომინაციას და ამხელა დაფასებას დიასპორისგან. ვეტყოდი ყველას უდიდეს მადლობას, ვინც კი ჩემს ცხოვრებაში ყოფილა, იმიტომ რომ კარგი გამიკეთეს თუ ცუდი, ვიცი რომ ყველა ღმერთის გამოგზავნილია და ყველამ კარგი გამიკეთა საბოლოო ჯამში.